მამაშენს კიდე ყავს შენაირი ჭკვიანი? ირადად მე დასვენებით არ ვისვენებ. ამზაფხულს ერთი პირით მივდივარ რიოში საქმიანი ვიზიტით. იქაურ კოლეგებს უნდა შევხვდე აგრარულ სექტორში და მოჭე რით დავიღალე რომ დავისვენო. საქმე არ არის, სამსახური არ არის. მაგრამ თქვენ ისე იქცევით. ვატყობ ვერც მივაღწევ ზაფხულამდე. დავისვენო. დავისვენო. ჩვენ საერთოდ არ ვისვენებთ. ჩვენ ვასვენებთ ხალხს. სულიერად. მეუღლე? მეუღლე იმიტომ იმყავს რომ ენა იცის მაინც და აი, ადრე არ ყოფნიდან უგზარის ხალფასი დასასვენებლად, მაგრამ მე ჩვენი მალხაზიკო მოანაცვლინა თავის უფროს. და ახლა ღვთის წყალობით ვისვენებთ. დასვენება თავისთავად პირობითი ცნებაა. შეიძლება დასვენება და არქვა და საერთოდ ვერ დაისვენო. ან პირიქით, არც და არქვა დასვენება და დაისვენო. როგორც ვე, მაგალითად. მე ვერსად ვერ წავალ ვაფშე. რაღაც საგანი მაქვს შეტენილი, ის სოციოლოგია. ა და კიდე ის ფილოსოფია. ა და ის პოლიტიკური იდეოლოგია და ფილოსოფია და ინგლისური. ა და კიდე ლოგიკა. ბავშვები რაც შეეხება ბავშვებს, იმიტომ იყავს რომ ვერავის ვერ უტოვებს და სხვა გამოსავალი არ გვაქვს.